10 წუთი გადავაცილეთ უკვე ჩვენ 10 წუთზე მეც არ ველოდებით ხოლმე მოდი დავიწყოთ მაშინ ხო? ვიც მომსვლელია მე კიდე შემოგვერთდები. ავდგეთ ვილოცოთ და დავიწყოთ. ეუქეო ზეცათა უბეშინის მცემელო სულ ჭეშმარიტებისა რომელი ყოველდღე ხარ და ყოველსავე აღავსებს მაგნიტი შენ საუნჯეო კეთილთა უმიჯებო ცხოვრებისა მოვით და დაიკიდე ჩვენში და წმინდა უკვე ჩვენ ყოვლისა და მიწისა და აცხოვრის საფირო სულ ჩვენ ამინ ძამბი ხონუ ვინც დღეს შემოგვიერთდა იმ ადამიანების საყურადღებო თვითყვი რომ აი ეს ხმები რომ არ იყოს რომ ტელეფონები რომ გავთიშოთ ხალხო იმიტომ რომ ყველაზე მეტად რაც მიშლის და მაგდებს კალაპოტიდან არის ტელეფონის ხმა აი ეს მინდა რომ გაითვალისწინოთ ყველა რა ბევრჯერ გითხოვს ძალიან მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ თუ ვინმე ახალი შემოერთებულია იმის საყურადღებოა რო არ დაგავიწყეთ და ტელეფონი ან ბოლომდე გათიშეთ ან ხმა გაუთიშეთ რომ ვიბრაციაზე იყოს რომ არ შეგვიშალოს ამითი ხელი რა შეგახსენებთ რომ ჩვენ განვართავთ განვიხილავთ მათეს ახარებას შეგახსენებთ იმასაც რომ ჩვენ მიზანი ჩვენი სახარების განხილვისა რა არის რომ ჩვენ ვცდილობთ რომ გავიაზროთ სახარება კარგად ჩავწვდეთ არს სახარებისას მივხვდეთ რისთვის მოვიდა უფალი ჩვენი იესო ქრისტე ვინ იყო იესო ქრისტე რა გააკეთა ჩვენთვის იმისათვის რომ როგორი მადლიერება უნდა გქონდეთ ჩვენს მის მიმართ რომ განსაზღვროთ მე აქედან გამომდინარე და რატომ უნდა ვიყოთ ქრისტიანები ანუ ჩვენ ვიცით რომ ვართ თითოეული ჩვენთაგანი ქრისტიანი გვქვია ყველას ნომინალურად ესე სახელი ქრისტიანი მაგრამ სამწუხაროდ ძალიან ცოტამ თუ ვიცით თუ რას გულისხმობს ქრისტიანობა თუ ვინ იყო ჩვენი სარწმუნოების ფუძემდებელი რატომ დაწესდა საიდან რა ისტორია აქვს ამ ჩვენ სარწმუნოებას რა გააკეთა ჩვენთვის ქრისტემ ეს ყველაფერი სამწუხაროდ ძალიან ბევრმა არ ვიცით კიდევ ერთხელ ვამბობ სამწუხაროდ ეს არის ნამდვილად ისეთი არასასურველი ფაქტი ქრისტიანისათვის ქრისტიანი ვალდებულია რომ იცოდეს ქრისტიანი ვალდებულია რომ იყოს გააზრებული და არა ბრმა მოწყობილი ჩვენ ვცდილობთ გავაცოცხლოთ სახარება ჩვენ ვცდილობთ ჩავწვდეთ სახარებისეულ სულს მის არს ღვთის მადლით ღვთის შეწევნით და თან ვიღებთ ამ ყველაფრიდან სულიერ სინათლეს და სულიერ განათლებას თვითონ სიტყვა განათლება ღვთიურ ნათელს უკავშირდება ხა ძალიან ხშირად შეცდომით აბსოლუტურად შეცდომით განათლებულ ადამიანს უწოდებენ ნაკითხ ადამიანს შეიძლება იყოს ნაკითხი მაგრამ ძალიან შორს იყო განათლებიდან იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გეუბნებით და გეუბნებით სრული პასუხისგებლობით განათლება ეს ღვთიურ ნათელს უკავშირდება თუ შენში ღვთიური ნათელი არ შემოსულა და ღვთიური ნათელი არ შემოვა არასოდეს დაბინძურებულ გულში ნებებით სავსე გულში ღვთიური ნათლის მისაღებად ადამიანმა გულისკარი უნდა გახსნას და უნდა გამოხატოს მზადყოფნა ამისათვის მისი ნება უნდა იყოს თანმხვედრი ღვთის ნებისა რომელსაც ყოველას ცხონება და გადარჩენას წყურია ამ ხუმრობაში ჩვენ უკვე მივედით მეცხრე თავამდე ჩვენ 8 თავი განვიხილეთ მათეს სახარებისა ძალიან საინტერესო იყო წინა საუბარი რა თქმა უნდა ყოველი თავი უაღრესად საინტერესოა სახარებაში მაგრამ აი ჩვენ წინაზე ძალიან მნიშვნელოვანი მომენტები განვიხილეთ ბოლო პასაჟი რაც რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ ეს იყო ღადარინელი ეშმაკეულის განკურნება და თუ თქვენ მიაქციეთ ყურადღება ვინც გუშინდელ წილვაზე ბრძანდებოდით გუშინწინდელ უკაცრავად კვირის მინდა მიგაქცევინეთ ყურადღება რომ აი ღვთის განგებით აი ესე დაემთხვა რა თქმა უნდა რომ
საკვირაო საკითხავი, რომელიც მამაშალომ წაიკითხა, კვირას იყო სწორედ ხადარინელი ეშმაკეულის განკურნება. თუ მიაქციეთ ამას ყურადღება და ალბათ ვინც ესწრებოდით და მე კურსში მოხვდათ ეს საკითხავი, თქვენ თვითონ მიხვდებოდით და თქვენ თვითონ გესიამოვნებოდათ ეს ყველაფერი, რომ უკვე თქვენთვის ეს ისტორია ნაცნობი იყო, ჩვენ გქონდა ეს უკვე განხილული, მასაუბრები გქონდა, განმარტებული გქონდა შეძლების და გვარად ღვთისმადლით და ანუ თქვენ უკვე ამის ბრმა სმენელები აღარ იყავით. მიუხედავად იმისა, რომ ეს სახარება იყო წაკითხული უკვე ლუკასაგან და მე თუ გახსოვთ, თქვენ წინა საუბარში პარალელებს ვავლებდი სულ ლუკასთან, მათესა და ლუკას შორის, იმიტომ რომ ეს ფაქტი აღწერილი აქვს როგორც მათეს, ასევე ლუკას. ისინი ერთმანეთს ავსებენ. დავასრულეთ ჩვენ წინა საუბარი იმით, რომ იმ ქალაქის ცხოვრებლებმა, როდესაც შეიტყვის, რომ ეს ეშმაკეული ადამიანი კი განიკურნა, რომელიც მთელ სოფელს შიშის ზარს სცემდა და იმ ადგილზე და იმ გზაზე ვერავინ ვერ გადიოდა ის სწორედ ამ შიშის გამო, მიუხედავად ამისა, რომ მათ ეს ძალიან დიდი ჭირი ჩამოშორდათ ამ ადამიანის გამოჯამრთელებით, ამ ადამიანის განკურნებით ღვთის მიერ, ხო? ისიც გითხარით, რომ ლუკასაგან აღწერილი იყო, მეთქი დაგერ სწორედ კვირას მოვისმენდით თქვენ ამას, რომ ეს კაციო შემოსილი და გონიერი იჯდაო მაცხოვრის ფეხებთან, როდესაც მოვიდნენ უკვე სოფლის ცხოვრებები. და შემოსილი ეს ადამიანი უკვე ძალიან დიდი ხანი არავის აღარ ყავდა ნანახი, იმიტომ რომ სულ შიშველი იყო, შემოძარცული ჰქონდაო ამის სამოსილო და ლუკა ამახვილებს ყურადღებას, როგორც წინაზე გითხარით, ერთ მათგანზე, რომელიც უფრო აქტიური იყო. და მათი აღწერს ორს. ანუ ისინი ერთმანეთს ავსებენ, უბრალოდ ლუკას განსაკუთრებული აქცენტია გადაყანილი იმ ერთზე, რომელიც იყო უფრო საშიში და უფრო აქტიური ამ ყველაფერში. და ის კი არ გაეხარდათ ამ სოფლის ცხოვრებლებს და ჩვენ თქვით ამასთან დაკავშირებით, რომ როგორია ადამიანის სიბრმავე და რაც სუდია და რა საშინელია, როდესაც ადამიანს არასწორი ღირებულებები აქვს ცხოვრებაში, რომ ის კი არ გაეხარდათ, რომ ეს ადამიანები განიკურნენ და ამ ეშმაკეულობისაგან ისევ ნორმალურ ადამიანებად ჩამოყალიბდნენ და ნორმალურ ადამიანებად იქცნენ და ლუკა ამბობს, რომ ევედრებოდნენო, რომ გამოყვებითო შენო და მაცხოვარი არ აძლევს ამის უფლებას, რომ გაყვნენ, ეუბნება, რომ თქვენ წადითო, თქვენ სოფლებშიო და იქადაგეთო სარწმუნოება. აი ამ კურთხევას აძლევს და წერია კიდევ შემდეგ ლუკასთან, რომ ესეც მოიქცნენ, ანუ წავიდნენ და მიმოდაზდებდეს ამ ამბავსო, ანუ ყველგან საუბრობდნენ, ყველგან ქადაგებდნენ იმას, რაც მათ ღვთისაგან მიიღეს ის მადლი და ის საჩუქარი, რომ განიკურნენ ამ ეშმაკთა ლეგიონისაგან. და ეს ხალხი ევედრება უფალს, რომ წადიო რა, მოგშორდიო რა, გეხვეწებიო, იმიტომ რომ ძალიან დიდი ზარალი ნახეს მატერიალურად, იმიტომ რომ ღორები დაეხოცათ. ხო და მე გითხარით ამაზეც გამახვილო ყურადღება, რა ხელა საშინელებაა, როდესაც ადამიანისთვის ღორი უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ადამიანი. ეს იმ დროს, როდესაც უფალი აი იმ ჟესტით, რომ ის ეშმაკები შეუშვა ღორებში, თვალნათლივ გვაჩვენებს, თუ რამდენად მნიშვნელოვანია მისთვის ერთი ადამიანის სულიწკი. რომ არაფერს არ ნიშნავს მისთვის ის ასობით და ათასობით ღორი და თუნდაც ყველა ღორი ერთად აღებული, რაც კი დედამიწაზე არსებობს და ყველა ცხოველი ერთად აღებული, რაც კი დედამიწაზე არსებობს, ერთი ადამიანის სულთან შედარებით, ერთი ცოდვილი ადამიანის სულთან შედარებით და მის გადარჩენასთან შედარებით, არაფერს არ ნიშნავს აბსოლუტურად აი ეს მთელი ფლორა და ფაუნა ერთად აღებული, იმიტომ რომ ღმერთის უსაყვარლესი და უძვირფასესი ქმნილება ეს არის ადამიანი და მისთვის ზრუნავს უპირველეს ყოვლისა. მოდი გავაგზავნოთ ეხლა პრობა, რა ხდება შემდეგ. და შევიდა ნავსა და წიახდა და მოვიდა თვისად ქალაქად. ეს გახლავთ უკვე მეცხრე თავი მათესა და სახარების. შევიდა ნავსაო და მოვიდა თვისად ქალაქად. თვისი ქალაქი რომელი იყო? მოდი გავიხსენოთ, აბა. საიდან იყო წარმოშობილი თვიფალი? ნაზარეთი ხო? ნაზარეთში იყო. გაზრდილი იგი. ანუ აქედან უნდა გავითვალისწინოთ უკვე ჩვენ, რომ მის ქალაქში უკვე იცოდნენ მის შესახებ. ანუ გავიხსენოთ ის, რომ ქრისტე
ეხლა იწყებს თავის მსახურებას, ეხლა იწყებს ამ ყველაფერს, ანუ ეს ჯერ კიდევ გარიჟრაჟია მისი მოღვაწეობისა. ეხლა იწყება ეს ყველაფერი და ჯერ ყველა მარიცის მის შესახებ. მიუხედავად იმისა, რომ ხმები საკმაოდ სწრაფად ვრცელდება, მაგრამ ნაზარეთში უკვე იციან და იცნობენ. და ეს რომ ასე, აი აქედანაც ჩანს, რომ მივიდა თუ არა თავის ქალაქში, მოუყვანეს მას დაავადებული ადამიანი. მაშინ მოართვეს მას განრღვეული ცხედარსა ზედა მდებარე. განრღვეული მე თქვენ გითხარით, რას ნიშნავს? განრღვეული ნიშნავს ადამიანს, რომლის ორგანიზმშიც აი ეს მთლიანობა დარღვეულია არა ფიზიკური გაგებით, რომ მოწყვეტილი აქვს რაიმე კიდური, არამედ არ ემორჩილება მისი სხეული მას, ანუ პარალიზებულია, განრღვეული. და მოუყვანეს მას პარალიზებული ადამიანი, რომელიც უკვე ვეღარ იმორჩილებდა თავისი სხეულის ვერცერთ ნავთს, ვერ ამოძრავებდა, იდო სარეცელზე განსაკურნავად. და უყურეთ რა წერია. იხილა იესოს სარწმუნოებაი მათიო. აი ამას მინდა რომ ყოველთვის მიაქციო დიდი ყურადღება ხალხო, აი რატომ ხდება და რა ნიშნით ხდება განკურნება ადამიანის საფრთხისაგან. იხილა სარწმუნოებაი მათი. ხა ჩვენ უნდა ვივარაუდოთ რომ ეს ადამიანი საკმაოდ შორიდან მოიყვანეს რა მასთან, ანუ გაიგეს რომ ბრუნდებოდა იესო თავის ქალაქში ნაზარეთში. შეიძლება არც იცოდნენ, მაგრამ უბრალოდ მივიდნენ იმის გამო, რომ იცოდნენ რომ იესო ნაზარეველი იყო და უკვე გაიგეს მისი კურნებების შესახებ და მიუყვანეს პარალიზებული ადამიანი და მიუყვანეს რწმენით. ისინი იცდიან, ელოდებიან, როდის დაბრუნდება უფალი ღადარინელთა სოფლიდან, რომ მათი ადამიანის გააკურნოს. ეხლა უყურეთ, ჯერ რა ჩანს უპირველეს ყოვლისა ჩანს ამ ადამიანების სიყვარული, ხო? რომ რამდენად მოსიყვარულები არიან, რამდენად გულმოდგინეები არიან, რომ მოყავთ ეს ადამიანი პარალიზებული. ეხლა მაშინ მოგეხსენება თქვენ არანაირი თანამედროვე ესეთი გადაადგილების საშუალებები არ იყო, როგორც დღეს არის, ვთქვათ, მანქანაშიც აესვა და ესე წამოიყვანა. სავარაუდოდ, ალბათ ხელით მოიყვანდნენ საკაცით. და გზაში ერთმანეთს ენაცვლებოდნენ, რომ არ დააღლილიყვნენ და მოყავდნენ. ეტლიც თქვათ, რომელიც მაშინდელი გადაადგილების საშუალება იყო, ეს იყო ფუფუნება, ამითი დადიოდნენ მხოლოდ და მხოლოდ მთავრები და მხოლოდ და მხოლოდ ძალიან წარჩინებული ადამიანები, თორე ზოგადად მასა ხალხი გადაადგილდებოდა ფეხით. ერთადერთი სატრანსპორტო საშუალება, რომელიც ჩვეულებრივი უბრალო ადამიანებისთვისაც ხელმისაწვდომი იყო, ეს გახლდათ ნავი, რომლითაც წყალზე გადაადგილდებოდნენ, თორე ხმელეთზე გადაადგილდებოდნენ ძირითადად ფეხით, უკეთეს შემთხვევაში შეიძლება ვთქვათ ცხენით, აკლებით. მაგრამ კიდე გეუბნებით ახლა პარალიზებული ადამიანი როგორ უნდა მოეყვანათ? სავარაუდოდ ხელით, ხო? ანუ აქ კიდევ ვთქვათ, რომ უპირველეს ყოვლისა ჩანს სარწმუნოება ამ ადამიანებისა და ჩანს სიყვარული, რომ რამხელა იმედით მოყავთ ის ქრისტესთან. მათ სწამთ, მათ ჯერათ, რომ უფალი შეძლებს მის განკურნებას. თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მათ არ იციან, რომ ეს უფალია, მაგრამ მათ იხილეს უკვე სასწაულები. და მათ აქვთ იმედი, რომ შეძლებს იესო ქრისტე, რომელიც ჯერ არ იციან ვინ არის და საკმაოდ ბუნდოვანი წარმოდგენა აქვს მის შესახებ, რომ შეძლებს მის განკურნებას. და კიდევ ერთხელ გეუბნებით, ნახეთ რა წერია, იხილა იესოს სარწმუნოებაი მათიო. ანუ უცებ კი არ კურნავს, გასმულია ხაზი იმაზე, რომ დაინახა მათი რწმენა და რქვა განღვეულსა მას. მხოლოდ და მხოლოდ მას შემდეგ, რაც დარწმუნდა მათ რწმენაში, რომ რამხელა რწმენით მოიყვანეს მასთან. ეუბნება განღვეულს. ნუ გეშინი შვილო, მიგეტევნე შენ, სოდვანი შენი. აი ხედავთ უფლის საოცარ მოქმედების სტრატეგიას რა. ანუ ისინი მივიდნენ იმისათვის, რომ ხორციელი განკურნება ენახათ ამ ადამიანისა, ხო? მაგრამ
უფალი ხედავთ სად უტყავს? მიგეტევნენ შვილო შეცოდებანი შენ თან რითი იწყებს? ნუ გეშინინ. ანუ ეხლა მოდი ჩვენ წავიკითხოთ ეხლა სტრიქონებს შორის რა ხდება. ამ ადამიანის გულში რა ხდება? ამ განრღვეულის, პარალიზებულის გულში. როგორც ჩანს, ეს ადამიანი ძალიან კარგად ხვდებოდა და აანალიზებდა იმას, რომ მისი ეს ფიზიკური დაცემული და დავრდომილი მდგომარეობა მისი სულიერი დაცემული მდგომარეობის შედეგი იყო. და როგორც ჩანს, ჰქონდა მას შემოსვლება გულისა, ჰქონდა სინანული დიდი ამ თავისი ცოდების გამო და ღმერთს თავის გულში სთხოვდა მუდამ პატიებას. და ჩვენ უნდა ვიფიქროთ, რომ სწორედ მისმა სინანულმა განაპირობა ის, რომ ღვთის განგებით აღიძრენ მისი გულშემატკივრები და მიიყვანეს ქრისტესთან განსაკურნებლად. ისევე როგორც ეს ხდება ჩვენს ცხოვრებაში თითოეული ჩვენთაგანის ჩემო კარგებო, რომ როდესაც ადამიანის გულში სინანული აღიძრება, როდესაც ადამიანის გულში არის სურვილი ღვთის მაძიებლობისა, ღმერთი აუცილებლად მიდის მასთან, აუცილებლად ვიღაცის სახით. აი მე ხშირად ვამბობ ხოლმე რა პატარა გადახოვას გავაკეთებ, უკავშირდება ამ თემას ზუსტად რომ ძალიან ხშირია ხოლმე შემთხვევები, როდესაც ადამიანები თავიანთ მადლიერებას გამოხატავენ ხოლმე ჩემს მიმართ პირადად თქვა მოძღვრების მიმართ და თქვა აი გვეუბნებიან რომ აი მამო, აი კიდე კაი რო შენ არსებობ და კიდე კაი რო შეგხვდი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე ყოველთვის ვცდილობ რომ გადავამისამართო ეს ადამიანები ღმერთისაკენ, იმიტომ რომ ეს არის რეალობა, ეს არის სინამდვილე. მე ამას განათავმდაბლობით ვაკეთებ. თავმდაბლობამდე მე ძალიან ბევრი მიკლია, უბრალოდ მე ვიცი რომ ეს არის სწორი. რომ ესეა სინამდვილე. მე ჩემი საკუთარი გამოცდილებიდან ვიცი უპირველეს ყოვლისა და მე უკვე მათგან გამომდინარე, რომ თუ კი ჩემს ცხოვრებაში ვინმე ყოფილა და ვინმესგან ერთი თბილი სიტყვა მაინც გამიგია და მით უმეტეს ისეთი ჭეშმარიტებისაკენ მიმართულების მომცემი რამე მომისმენია, დღეს მე დღევანდელი ჩემი გადმოსახედიდან ამას ძალიან მკაფიო და ნათლად ხედავ, რომ თითოეული ამ ადამიანის სახით ჩემ ცხოვრებაში იყო ღმერთი. იყენებდა სხვადასხვა ადამიანებს, რომ ჩემამდე თავისი სიტყვა მოეტანა. ამიტომ მეც ვეუბნები ხოლმე ყოველთვის რა, რომ აი რომ მომდის ადამიანი თავიდან ჩემთან, მე ვეუბნები რომ ნუ მომეჯაჭვები, ეცადე. შენ ისწავლე ჩემში ღმერთის დანახვა. იმიტომ რომ მე შეიძლება ხვალ გამოგეცალო უცებ ხელიდან, მე არ ვიცი ხო? ნებისმიერი ადამიანის სიცოცხლე ღმერთის ხელშია, მაგრამ შენ ამის გამო არ უნდა დარჩეს სიცარიელეში. შენ ამის გამო არ უნდა ჩავარდეს სასწაულთილებაში, შენ უნდა გახსოვდეს და გჯეროდეს, რომ მეც ისიც ნებისმიერი ადამიანი ღვთის ხელია და ღვთის პირია შენთვის ამ მოცემულ მომენტში. შენი საჩუქარია ეს და ღმერთი ყოველთვის გამონახავს იმ ადამიანს, რომლისგანაც შენ თავის სიტყვას მოგაწვდის. არ გაუჭირდება ეს უფალს. შენ ღვთისა უნდა გწამდეს და ღმერთის უნდა ჯეროდეს და მეც მაშინ ჩავთვლი ჩემს თავს. კარგ მოძღვრად, როდესაც თქვენ ჩემთან ურთიერთობით ღმერთს შეიყვარებთ. მე კი არ დაგიჩრდილავ თქვენ უფალს რომ რაღაცა ჩემს იქით ვეღარ არა. მე ეს არ მინდა. აი ღვთის წინაშე გეუბნები. მე მინდა რომ თქვენ ჩემთან ურთიერთობაში, ჩემი ყოველი სიტყვიდან, ჩემი ყოველი მოქმედებიდან ღმერთი დაინახოთ, შეიცნოთ და ის შეიყვაროთ. აი ესეა ჩემი მიზანი. თითოეულ თქვენთან ურთიერთობაში. თითოეულ ჩემი მრევლის წევთან ურთიერთობაში. თუნდაც აი ამ საუბრების მიზანიც ესაა. ამ შემთხვევაშიც ესეთი რაღაცა ხდება. მიდიან ადამიანები და მიიყავთ. და როგორც გითხარით, მისმა შინაგანმა სულიერმა მდგომარეობამ, მის გულში არსებულმა სინანულმა განაპირობა ის, რომ ეს ადამიანი მოხვდა უფალთან. ღვთის განგებით. და ეხლა მის გულში რა ხდება, წარმოიდგინეთ თქვენ, სავარაუდოდ ეს ადამიანი ვეღარც მეტყველებდა, იმდენად იყო პარალიზებული. იმიტომ რომ თავის სიტყვას, თავის საქმეს ვერ აგებინებდა ამ ხალხს. მაგრამ ღმერთი ხო გულთან ხილავია. უფალმა ხო იცის რა ხდება მის გულში. და უფალი სწორედ მის გულს ელაპარაკება. ანუ პირველ სიტყვას რასაც ეტყვის,
ეტყვის მისთვის. იმათმა კი იმისთვის მოიყვანეს ეს ადამიანი, რომ ხორციელად განიკურნოს, იმიტომ რომ ისინი მისი ნათესავები არიან, ახლობლები არიან, მეგობრები, მეზობლები და გულით კივათ რო უყურებენ ესე სცენარის მდგომარეობაში პარალიზებულს, განღვეულს და უნდათ რომ ხორციელად განიკურნოს. ესეც უკვე სიყვარულია მათი მხრიდან და ესეც შეიწირება, რა თქმა უნდა, მათი მხრიდან, მაგრამ უყურეთ რა შეასაქმე და რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ღმერთი უფალი იესო მის გულს ეხმიანება უპირველეს ყოვლისა და მას ეუბნება იმას, რაც ამ განრღვეულს ყველაზე მეტად უნდოდა. რომ ნუ გეშინი შვილო, როგორ ჩანს მას თავისი ცოდების გამო ეშინო და ღვთის წინაშე პასუხისგება. აი ესე დაცემულ მდგომარეობაში წარდგომა ღვთის წინაშე. და ნუ გეშინიაო ამ შვიდებს. დაიმშვიდე გული, ნუ გეშინია შენ. შენი სინანული შეწირულია ღვთის წინაშე და მიგეტეულს შენი შეცოდებებიო. თანამით იმასაც ეუბნება უფალი, რომ მე ისა ვარ სწორედ, ვისგანაც შენ ამ შეცოდებების შენდობას ითხოვ. მე ის ადამიანი ვარ, შენ სწორმის ამარზე ხარ მოსული. მაგრამ ამისთვის და ამ სიტყვის მისაღებად მზად არის მხოლოდ და მხოლოდ თვითონ განრღვეული. არავის სხვა. ეხლა უყურეთ რა ხდება. რატომ აკეთებს ამას უფალი? უპირველეს ყოვლისა აკეთებს იმისა, რომ შეგნებულად პროვოცირებას უკეთებს ფარისევლებს და მწიგნობრებს, იმიტომ რომ კარგად იცის ღმერთმა რა მოყვება მის ამ საქციელს. და რა ხდება ნახე. კურნავს მას ჯერ სულიერად და შემდეგ უკვე ხორციელად. ამითი ერთი მხრივ უპირველეს ყოვლისა მიანიშნებს იმაზე, რომ სული ბევრად უფრო მნიშვნელოვანი და აღამატებულია ვიდრე სხეული, რომელიც მას სამოსელივით აცვია. რომ უპირველეს ყოვლისა სულის განკურნებაზე უნდა ფიქრობდე და არა სხეულის. ეს პარალიზებულიც კიდევ ერთხელ გეუბნებით. სულაც არ ოცნებობს ამ დროს ჩვენ უნდა ვივარაუდოთ, რომ ეს სწორედ ესე იქნებოდა. თავის ხორციელ განკურნებაზე მას უკვე იმდენად აწუხებს თავისი ცოდები და თავისი სულიერი მანკიერებანი. შეიძლება ის დიდი ხნის მდგომარეობაშიც იყო უკვე ესე და საკმარისი დრო ჰქონდა იმისათვის, რომ ამაზე ეფიქრა, რომ სწორედ მისი ცოდების შედეგი იყო მისი ეს ხორციელი უძლურება და ეს მდგომარეობა და მან უკვე იმდენად კარგად მიხვდა, რომ რა არის მთავარი სწორედ მისი სულიერი განკურნებაა და რა ხორციელი, ამას ეძებს მხოლოდ აღარც ოცნებობს იმ ხორციელ განკურნებაზე. არ უნდა. მისთვის ეს უკვე მეორე ხარისხოვანია. თუ განიკურნება ხორციელად, ხო კარგი. თუ არ განიკურნება და ეს მას აღარ ადარდებს, იმიტომ რომ თავარია, რომ ის სულიერად გამოჯანმრთელდეს და განიკურნოს. აი ეს უნდა მას. და უფალი განკურნავს მას სულიერად. და შემდეგ რა ხდება? მოდი გავყვეთ. უთხრა თუ არა ეს სიტყვები მიგეტევნენ შვილო შეცოდებანი შენი, ესეთი სიტყვები ჯერ ებრაელებს მანამდე არ სმენოდათ. რა თქმა უნდა ვერც მოისმენდნენ, იმიტომ რომ ქრისტეს სწორედ მაშინ გაანკაცდა და სწორედ მაშინ განხორციელდა. მანამდე არც ერთ წინასწარმეტყველს, ვინც კი მანამდე ყოფილა. არ ქონია ამის უფლება და ხელმწიფება, რომ ვინმესთვის ეთქვა, რომ შენ მოგეტევა შენი შეცოდებები, იმიტომ რომ კარგად იცოდნენ ებრაელებმა და ვინ თუ არა მათ, რომ მხოლოდ ღმერთს აქვს ხელმწიფება, ანუ უფლება ცოდვათა მიტევებისა და მეტი არაფრის. და ეხლა ესმით ესეთი საოცარი სიტყვები, რომ ეს ადამიანი, რომელშიც ესენი მხოლოდ ადამიანს ხედავენ ჯერჯერობით, თავს უფლებას აძლევს, რომ ესეთი სიტყვები ამოუშვას პირიდან, რომ მიგეტევნენ შვილო შეცოდებანი შენი. და მაშინვე იწყება გულში ბობოქრობა, მათ გულში და მათ სულში, რომ აიმე ეს ვინ არის ეხლა რა, ამისთანა და თან მიაქციეთ ყურადღება, რატომ აკეთებს ესეთი თანმიმდევრობით უფალი ამას. თვითონვე განმარტავს მე, მაგრამ მანამდე მე გეტყვი წინასწარ, რომ დაანახოს მათ, რომ ის რაც უთხრა, რომ ის ჭეშმარიტია და მართლაც აქვს ამის ხელმწიფება და ამის დასტურად
შემდეგ უკვე ხორციელ კურნებასაც არ. უყურე, პირიქით რომ გაეკეთებინა უფალს, ჯერ რომ ხორციელად აღედგინა. და მერე ეთქვა რომ მიგეტევნე შენ შეცოდებადი შენი. ამის გამო აუცილებლად ჩაქოლავდნენ იქვე. აუცილებლად. იმიტომ რომ შენ რამდენს იღებ შენ თავზეო ეთყოდე რა. ხორციელად განკურნე, კარგია, მაგრამ ეხა შენ რა ვერ გავიღე მერთობას ჩემულობ, მაგრამ აი უყურეთ პირიქით აკეთებს უფალი. ჯერ სულიერად კურნავს, ანუ აკეთებს იმას, რაც ხორციელი თვალისათვის უხილავია. ამას შენ ვერ დაინახავ, ხო? როგორ ხდება მისთვის ცოდების მიტევება, ამას ხორციელად ვერ დაინახავ. ეს მხოლოდ ღმერთმა იცის. ანუ აკეთებს ჯერ სულიერ საქმეს, ჯერ ღვთაებრივ საქმეს აკეთებს. რაც მხოლოდ სულიერ ურთიერთობაში აღიქმება. და ეს არის საიდუმლო იმ განღოვლისა და უფლისა, ისევე როგორც ნებისმიერი აღსარების საიდუმლო არის საიდუმლო ორი პიროვნებისა, აღმსარებელისა და ღმერთისა. როგორ ხდება ეს ცოდების შენდობა, აღიარება, სინანული და შემდეგ მიტევება ღვთისაგან. და შემდეგ უკვე დასტურად იმისა, რომ ის სიტყვები მას ტყუილა არ უთქვამს მისთვის. აკეთებს უკვე ხორციელ კურნებასაც რა. აი შეხედეთ რა ხდება. აჰა ესე რა მწიგნობართა ვიეთმე თქვენს გულთა შინა მათა ვით არ მეტ ესე გმობს. გმობას ამბობსო რა, ანუ იმ მწიგნობრებმა, რომლებიც ახლოს იდგნენ უფალთან და რომელმაც მოისმინეს უფლის სიტყვები, ეხლა უფალი მიკროფონში არ ყვიროდა, ხო? ეხლა სავარაუდოდ წყნარად შვიდად ეთყოდა, ხო, რომ მიგეტევნენ შვილო შეცოდებანი შენი და ეს მოისმინა მხოლოდ იმ მცირე ნაწილმა, რომლებიც იქვე იყვნენ. შეიძლება ვთქვათ 1-5 მეტრით უკან ვინც იდგა, იმათმა ვეღარ გაიგეს ეს სიტყვები რა, მაგრამ იქვე ვინც იდგნენ ის ცნობის მოყვარე ფარისევლები და მწიგნობრები, მათ უცებ გაიგეს ეს. და თქვენს გულთაში ნამათთაო, ამასაც მიაქციეთ ყურადღება. ხმამაღლა კი არ გამოხატეს თავიანთ საქმეში. იმიტომ რომ მაინც ეშინიათ რა, უკვე ისე არიან, სიფრთხილით არიან უფალთან მიმართებაში, იმიტომ რომ ბევრი ისეთი რაღაცა მოისმინეს უკვე და ბევრი ისეთი სასწაული და კურნება იხილეს, რომ ისე დაკვირვების რეჟიმში არიან გადასული რა და სიფრთხილის რეჟიმში. ფრთხილობენ, სანამ რამე სიტყვია, მაგრამ გულში ხო უცებ ხდება ყველაფერი, ჩვენ ხო ეხლა მათ რა იცოდნენ რომ უფალია ეს და მათ რა იცოდნენ რომ გულთან ხილავია და მათი გულის ზრახვას აიგითხავდა, ჩვენც ესე არა ვართ ხოლმე, შეიძლება ადამიანი გესაუბრება რაღაცას გიყვება, მაგრამ ესე გაღიმებული და კმაყოფილი სახით უსმენ, მაგრამ გულში შეიძლება იმისთან ეს ფიქრობ იმაზე რომ მტრისას იმან რო იცოდი შენ რას ფიქრობ, ამიტომაც არის რომ ჩვენ ერთმანეთს ფიქრები არ ვიცით რა, დიდება უფალს და მადლობა უფალს. მაგრამ ღმერთმა ხო იცოდა და იცის. და მიაქციეთ ყურადღება თქვენსო გულთა შინა მათთაო, ვით არ მეტ ესე გმობსო. გულში თქვენსო რა, გულში გაიფიქრესო. ესე იგი გმობას ამობს, იმიტომ რომ ისეთ რაღაცას იღებს თავის თავზე, რაც მხოლოდ და მხოლოდ ღმერთის ხელმწიფება ეხა ვინ მის ამას უფლება რომ ვინმე სოდები მიუტევოს, ხო? იცოდნა იესოს რახვანი მათნი და რქვა მათო, ანუ უფალმა იცოდაო მათი გულის რახვანიო, რა თქმა უნდა იცოდა, იმიტომ რომ ღმერთი და მხოლოდ ღმერთი არის გულთა მხილავი და ჩვენი გულის რახვების გამშიფრავი და უთხრაო მათო. ეხლა თქვენ ერთი წუთი წარმოედგინეთ იმათი მდგომარეობა რა, გულის ფიქრებს რომ მიუხვდა და პირდაპირ ამხელდა რა. რა ისა თქვენ ბოროტსას რახავთ გულთა შინა თქვენთაო. რატო ფიქრობთ ეგეთ რაღაცეებსო გულშიო? რატო მოგიტანათ უფალმა გულში ეს ბოროტის რახვები რომ ევგმო? და ხო ყურე ასე ეუბნება. ესე დამაბნეველი მანევრებით მოქმედებს უფალი და განგება აკეთებს ამას ყველაფერს რომ ვინც დამნახავია იმან დაინახოს. და ვინც დასაბრკოლებელია დაბრკოლდეს. გამოჩნდეს ეს ყველაფერი. თავის თავზე ამბობს გახსოვთ მე მოგვიანებით რომ მე ვარო ლოდი თავსაკიდურიო. დავით წინასწარმეტყველს უახსენებს თავის წინასწარმეტყველებაში ლოდი რომელიც შეურაცხყოფს მაშენებელთა ესე იქმნა თავკიდეთაო ხო და უფლისა მიერ იყო ესე. ამბობს უფალი რომ მე ვარო ლოდი დაბრკოლებისაო. ვინც მე დამეჯახებაო დაიმსხვრევაო და ვისაც მე დავეცემიო ისიც გაისრისებაო. და ეს ლოდი დაბრკოლებისა განგებ გაჩნდა და განგებ დადო უფალმა იმისათვის რომ დამბრკოლებელი დაბრკოლდეს
და დამნახავმა დაინახოს და მიიღოს და წმენდეს. ანუ გამჟღავნება მოხდეს ადამიანებისა, მათი გულთა ზრახვებისა. უფალი, განხორციელებული ძეხვისა, ეს არის ინდიკატორი ყველა ადამიანის გულის ზრახვისა. ჩვენი დამოკიდებულება განკაცებული ძეხვისას მიმართ არის საზომი ჩვენი ადამიანობისაც, სულიერებისაც და ღვთისმიერობისაც და უკეთურებისაც. აი აქ გამოვლინდება და გამოვლინდებით თითოეული ჩვენთაგანი. რა უადვილეს არის სიტყვად, რომელი უფრო ადვილიაო რომ უთხრაო. მიგეტევნენ შენ ცოდვანი შენი, ანუ სიტყვად აღზრდე და ვიდოდე. რომლის ხმა უფრო ადვილიაო? რომ მიგეტეოსო შენო შენი ცოდვებიო თუ აღზრდე და ვიდოდეო. ხოლო რათა უწყობდეთ რამე თუ ხელმწიფება აქვს ზესა კაცისასა ქვეყანასა ზედა მიტევებად სოდვათაო, აიყურე? რათა უწყობდეთ რამე თუ ხელმწიფება აქვს ზესა კაცისასა ქვეყანასა ზედა მიტევებად სოდვათ. აი აქ უკვე მან ყველაფერი თქვა თავის თავთან დაკავშირებით. ანუ დამნახავისათვის და გამგებისათვის მან უკვე თავისი ღვთაებრიობა გამოაცხადა. ხედავ? რათა უწყობდეთ რომ იცოდეთო და დარწმუნდეთო რომ ძესა კაცისასაო თავის თავზე ამბობს. ქვეყანასა ზედაო აქვსო ხელმწიფებაო ქვეყანასა ზედა რატო ამახვილებს ამაზე ყურადღებას, იმიტომ რომ ზედსათაშინა ისედაც აქვს უფალს ამის მიტევების უფლება, მაგრამ ამით ეუბნება რომ მე განკაცებული ვარ, მე გავხდი ძე კაცისა, ვიყავი ძე ღვთისა და გავხდი ძე კაცისა თქვენი ხსნისათვის და რომ იცოდეთ რომ განკაცებულ ძე ღვთისას, ანუ ძეს კაცისას, კაცის სხეულში მოსულს აქვს უფლება ღვთისაგან მინიჭებული რომ ამ ქვეყანაზე მიუტევებს ადამიანის ცოდვები. ეხლა უყურეთ რას ვიზანო ეუბნება. მაშინ რქვა განღოულსა მას. აღზრდე, აღიღე ცხედარი შენი და წარვეთ სახით შენდა. ადექიო, აიღე შენი საწოლიო და წადი სახში. ცხედარი არ გეგონოთ ის ცხედარი, რასაც ჩვენ დღევანდელი გაგებით ხმარობთ. ანუ ცხედარი ძოლქართულად ნიშნავს საწოლს. რაზეც წევს ადამიანი. ეხლა ნახეთ რა საოცრება ხდება. ყოველგვარი წამლის გარეშე, ყოველგვარი დროის გასვლის გარეშე ადამიანი, რომელიც იყო პარალიზებული ისე დონეზე, რომ გეუნებით მე თქვენ რომ სავარაუდოდ ვერც საუბრობდა და ვერც მეტყოლებდა და ვერ გამოხატავდა თავის ემოციებს და თავის აზრს. ადამიანი, რომელიც იყო ფაქტიურად განწირული, იგი მეყსეულად აღდგა და წარვიდა სახითთვის. რა უცნაურია რა. უცნაური იცით რა არის? არ ელოდება თავისიანებს, უფლის კურთხევას ასრულებს. მერტმა კურთხევა მისცა, ადექი და წადი სახშიო რა. და კი არ იწყებს ლაპარაკს და ვაიმე რა მაგარია და რა კარგია რომ განვიკურნე და ადგა მოკიდა ხელი თავის. ეხლა თქვენ ერთი წუთი წარმოიდგინეთ იმ ადამიანების გაუცებული და პირდაღებული სახეები, რომელიც ამას ყველაფერს შეესწრეს. და თქვენ წარმოიდგინეთ ის მხილებული ფარისევლები და მწიგნობრები, რომლებმაც გულში გაიფიქრეს ეს რაღაცა, ვა ეს გმობს. და ეხლა რა მოხდა? ეხლა იმათ გულში წარმოიდგინე რა. რომ უცებ დაინახეს, გამტყუნდნენ, გესმის? ანუ მათ რაც არ უნდა სურვილი ქონოდათ, ეხლა რომ თავიანთი ეს პოზიცია გამოეხადათ, ეს რაღაცა გმობას ამბობს. ხო? უკვე ვეღარ იტყოდნენ, იმიტომ რომ ხილული სასაული იხილეს. ანუ ხილულად იხილეს უკვე უფლის მიერ ჩატარებული კურნება და როგორც გითხარით, ამ თანმიმდევრობით, იმიტომ მოახდინა უფალმა ეს სასაული, რომ დაენახვებინა, რომ ხილულად ხო დაინახეთ, რომ ფიზიკურად განიკურნა.
ხო და იწამეთ და გჯეროდეთ რომ ის რაც მე მას უთხარი ისიც მოხდა რომ მიეწევა მას სოდები და მე ხომ გითხარით რომ იმიტომ ვაკეთებ ამას რომ იცოდეთ და უწყოდეთ რომ ხელმწიფებაი აქვს ძესა კაცისასა ქვეყანასა ზედა მიტევება ცოდვად მე სულ მინდა ხოლმე გითხრათ და სულ აი დაიმახსოვრეთ ხოლმე ეს მომენტი რომ ეს ყველაფერი ხდება მოციქულების თვალწინ და როდესაც მივალთ ჩვენ ჯვარცმამდე ამ ყველაფერს მე ერთიანად გაგახსენებთ რა ანუ ამ ყველაფრის მხილველმა მოციქულებმა მაინც როგორ ვერ შეძლეს უფლის ერთგულება იოანე ღვთისმეტყველის გამოკლებით იხილა რა ესე ერმანმა დაუკვირდა და ადიდებდეს ღმერთსა რომელმან მოსსა ესე ვითარი ხელმწიფება იკაცდა ანუ იმ ხალხმა რო იხილესო ეს ასაულიო ღმერთი ადიდესო რომელმაცო ესეთი ძალაუფლება მიანიჭა და ანუ ყველანი მიხვდნენ რომ ღმერთის გარეშე ესეთი სასაული შეუძლებელი იყო რომ მოხდარიყო და ადიდეს უფალი მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით ხშირად ხდება ესეთი სასაულები ქრისტესაგან ჯერ კიდევ სახარებაში სახარების შემდეგ უამრავი სასაული მომხდარა სხვადასხვა საუკუნეში ხდება დღესაც მაგრამ გამსაზღვრელი და გადამრჩენელი ადამიანისათვის არის მისი საკუთარი მიდგომა და ხედვა აი ამ ყველაფრის მიმართ იმიტომ რომ შენ შეიძლება იხილო მკვდრის გაღდგინება შეიძლება იხილო განღვევლის განკურნება შეიძლება იხილო როგორ აპურებს უფალი 5 პური და 2 თევზით 5000 ადამიანს მაგრამ ვერაფერი ვერ შეიგნო ვერაფერი ვერ მოგცე შენ ამან და შენი ვნებების მოუნა დარჩე და საქმეზე რომ მიდგება ქრისტე ჯვარზე გააკრა და გაწირო და აი ამაზე უნდა ვიფიქროთ ჩვენ თითოეულმა ჩვენთაგანმა სახარება მარადიული წიგნია სახარება მარადიულად განმეორებადი ისტორია ეს არ არის ის რომ ერთხელ მოხდა და აღარ ხდება არა ეს ხდება მუდმივად თითოეული ჩვენთაგანის გულში თითოეული ჩვენთაგანის ცხოვრებაში და აი ამაზე უნდა ვიფიქროთ ხშირად ჩვენ ანუ ის ადამიანები რომლებიც სავარაუდოდ უკვე მრავლად იყვნენ ამ სასწაულის განხორციელების დროს ბოლოსკენ ხო ყველას სხვადასხვა რეაქცია ქონდა თავიანთ გულში გესმენთ ზოგმა გამოხატა ზოგმა ვერ გამოხატა მაგრამ საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი გამჟღავნდა უკვე როდესაც დაუდგათ მათ არჩევანი ქრისტე თუ ბარაბა აი იქ გამომჟღავნდა უკვე თითოეული მათგანის გულის ნადები რომ საბოლოო ჯამში რას ფიქრობდნენ ისინი და აი ამ ყველაფერმა რა კვალი დატოვა მათ სულში და რა შთაბეჭდილება ჩამოუყალიბდათ მათ ქრისტეს შესახებ და ეს ძალიან საშიშია იცით ძალიან საშიშია ჩვენთვის უფალი ამბობს რომ უკვე თუ არა მოვედ და ვეტყოდე მათ ცოდვა იმცა არა აქმდაო ხოლო აწ მიზეზი არა აქვს ცოდვათა მათთვის ანუ ქრისტეს მოსვლის შემდეგ ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა ჩვენს ჩვენ ვერ გავიმართლებთ თავს იმითი რომ ჩვენ არ ვიცნობდით ქრისტეს არ ვიცოდით მისი ცხოვრება ვერც ერთი ჩვენგანი ვერ გავიმართლებთ თავს 20 საუკუნოვანი ისტორია 20 საუკუნოვანი დასტური არსებობს იმისა რომ ქრისტეს სარწმუნოება ჭეშმარიტება და რითი უნდა გავიმართოთ ჩვენ თავის წინაშე თუ წაკითხული არ ხონდა სახარება განმარტებები არ ვიცოდით სწორად არ ვიცოდით დრო არ გქონდა რომ სახარება წაგვეკითხა და ამით ჩვენ თავს გავიმართებთ ღმერთის წინაშე რაღაც ეჭვმეპარი და წარვიდოდა მიერ იესო იხილა კაცი რომელიც ჯდა საზვერესა მათეოს სახელი მისი და რქვა მას მომდევდი მე და აღდგა და მისდევდა მას აი მე აღფრთოვანებული ვარ სახარების ლაკონურობით
მე ბაჟი კაცი ნახაო რა, წამოვიდაო გზაზე უფალიო. დაინახა კაცი, რომელიც იჯდა გზაზე, მე ბაჟი. მე ზვერე, ძველ ქართულად არის მე ბაჟი. ხარკის ამგრები. მათეოს სახელი მისიო. ალბათ თქვენ თორნაც მიხდით ვიზია ლაპარაკი, სწორედ ამ სახარების დამწერზეა ლაპარაკი. მათე მოციქულს. თავის თავზე ამბობს მათე რა. და უთხრაო უფალმა, მომდევდი მეო, გამოყევი. აღდგა და მისდევდა მას. აი რა, გაუცებული ვარ რა, აი ამ სიმარტივეზე, აი ამ უბრალოებაზე რა. ანუ მიაქციეთ ყურადღება რა ასიცით რომ რამხელა მზადყოფნა ადამიანის გულში და ღმერთი როგორი გულთან ხილავია რომ პირდაპირ ესე წერტილოვან დარტყმებს აკეთებს რა. იცის ვინ არის მზად იმისათვის რომ მისი მოციქული გახდეს, რომ მას გაყვეს და იცით თქვენ რომ მათე არის 12 მოციქულთაგანი. ანუ სახარების ავტორებიდან მათე, მარკოზი, ლუკა და ივანე, ხო? მათე და ივანე იყვნენ 12 მოციქულთაგანი, ლუკა და მარკოზი იყვნენ 30 მოციქულთაგანი. იცის ვინ არის შინაგანად შემზადებული და უცებ ეუბნება. შენ წამოდი ჩემთან. ისიც ადგება და მიყვება მაშინ. თითქოს მთელი ცხოვრება ამას ელოდა. როდის ჩამოივლიდა აქ იესო და როდის დაუძახდა მას რომ გამოყევი. და თითქოს კი არა, ეს მართლაც ასეა. ისინი მართლა მთელი ცხოვრება ელოდნენ ამას შინაგანად. მზად იყვნენ ბოლომდე აი ამ სიტყვის მოსასმენად, რომ მომდევდი მე. გამო. მომენტალურად გამო. არ დაფიქრებულა არაფერზე რა, სად გამოყვე უფალო, სად მიდიხარ, ვინ ახარ, არანაირი შეკითხვა. ულაპარაკო მიყვება. აი, როგორი სულიერი დიალოგია მათ შორის, სულმა სული იცნო, მიეწება და გაყვა. და იყო ჯდარა იგი ინახით სახლსა შინა. ეხლა უყურე რა ხდება, იმდენად გაეხარდა მათ ეს ყველაფერი. და რამხელა მოლოდინი იყო მის გულში, თურმე შინაგანად აი ამ სიტყვებისა, სუფრა გაშალა სახლში. და მეზვერეები მდიდარი ხალხი იყვნენ. ფული ჰქონდათ. და ჰქონდათ საშუალება და ფუფუნება იმისა, რომ დიდი სუფრა გაეშალათ. და იმდენად დიდი დღესასწაული იყო მათესათვის ის, რომ უფალმა მოუწოდა მას, რომ გამომყევი, მომდევდი მე, გაშალა სუფრა. და მრავალი მეზვერენი და ცოდვილნი თანას ხდნენ ინახით იესოისთანა და მოწაფეთა მისთა თან. დაპატიჟა იესო თავის მოწაფეებთან ერთად და შეიკრიბნენ რა ეს მებაჟეები, რა მეზვერეები. და მეზვერეები ითვლებოდნენ ყველაზე ცოდვილ ადამიანებად. იმიტომ რომ როგორც წერია კიდევაც მრავალი ცოდვილნიო და მეზვერენი, ანუ გაიგივებული ყავდათ ერთმანეთთან ცოდვილი და მეზვერი. ალბათ გახსოვთ ხო? იგავის ფარისევლისა და მეზვერის შესახებ. ანუ მეზვერე, მებაჟე, იყო ადამიანი, რომელიც აი ყველაზე დაბალი მორალური ღირებულებებით ცხოვრობდა ამ ქვეყანაზე. და ამიტომაც მიდიოდა ესეთ სამსახურში, როგორც იყო მეზვერეობა, ხარკის აკრება. და რაც ყველაზე მთავარია, განათავისთავად მეზვერეობა იყო არასწორი და ცოდვა ღვთის წინაშე. დღესაც შემიძლია უთხრა ეს დღევანდელ მეზვერეებს, დღევანდელ მებაჟეებს. ბევრი მუშაობს ჩემი მეგობარიც მათ შორის საბაჟოზე. განა ეს არის ცოდვა რომ შენ საბაჟოზე მუშაობს? არა. ცოდვა არის ის, როდესაც შენ სამსახურს არა კეთილსინდისიერად იყენებ და ხალხს ავიწროებ. ხალხს დარწვავ. იღებ იმას, რაც შენ არ გეკუთვნის. აი ეს არის ცოდვა. თორე თუ კი შენ კანონის ფარგლებში მოქმედებ, მაშინ აქ ცოდვა არ არის რა, ეს პირიქით. გახსოვთ იონი ნათლისმცემელთან, როდესაც მიდიან, მე მithქვამს ეს თქვენთვის. ჯარისკაცები, მეზვერეები ეკითხებიან მას, რომ ჩვენ რა გავაკეთოთ. ცხონდებითო ჩვენო გადავრჩებითო? პატიოსნად იმუშაკეთო, იონი ნათლისმცემელიო. ხალხს ნუ შეავიწროვებთ. ზეძმეც ნუ აიღებთო ხალხისაგან. და იმყოფინა თქვენი ხელფასი და ცხონდებითო გადარჩებითო. ხედავთ? ანუ
თავისთავად პროფესია კი არ არის დამღუპველი ადამიანისათვის. ამ პროფესიისადმი არაკეთილ სინდისიერი მიდგომა არის და შეიძლება გახდეს სავალალო და დამღუპველი ადამიანის. ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა ვივარაუდოთ, რომ დიდი ნაწილი და ძირითადი ნაწილი მეზორეებისა, რომელიც მათე სახლში შეიკრიბნენ, იყვნენ სოდვილები და აი სწორედ ისეთი ცუდი მებაჟეები, რომლებმაც სახელი გაუუტეხეს ზოგადად ამ პროფესიას და ესეთი ადამიანები შეიკრიბნენ მათე სახლში. მათთან ერთად ძის, სუფრასთან, იესო თავის მოწაფეებთან ერთად. აუცნაურია რა. უფალი, რომელიც ერთი მხრივ ცდილობს, რომ თავისი ავტორიტეტი არ შეილახოს, ეხლა იწყებს მოღვაწეობას და ცდილობს, რომ რაღაცა ჯანსაღი ავტორიტეტი მოიპოვოს საზოგადოების წინაშე, უცებ ვიღაცა ცოდვილებთან და მებაჟეებთან ერთად ზის და კეიფობს რა. სუფრასთან. ეს მათი გადმოსახედია, ჩვეულებრივი ადამიანების გადმოსახედია, ხო? ამ სუფრასთან როგორც ჩანს დიდი სუფრა გაიშალა და როგორც ჩანს არ განურჩევია მათეს ვის დაპატიჟებდა თავის სახლში, იმდენად გახარებული იყო, რომ ყველას დაუძახა, ყველა დაპატიჟა, ვინც იქვე იყვნენ იმ დროს. იყვნენ ფარისევლებიც, იყვნენ წიგნობრებიც, აი ეს ჩასაფრებული ადამიანები. ეს რომ ასე იყო, ეხლა ვნახავთ ჩვენ. დავით არ შეიხილეს ფარისეველთა მათ, თქვენს მოწაფეთა მისთა. ხედავთ და ეს მზაკრობა რა, ესეთი სბიერება და უფალს კი ვერ უბედავენ, იმას კი ვერ ეუბნებიან. მოწაფეებს ეუბნებიან ის ფარისევლები. რა ისეთის მეზვერეთა და ცოდულთა თანაჭამს მოძღვარი თქვენი? რატო კადრულობსო რა? თქვენი მოძღვარი თუ კაი ტიპიაო, რატო კადრულობსო, რომ მეზვერეებთან და ცოდვილებთან ერთად დაჯდეს და მათთან ერთად მიირთვასო, მათთან ერთად ჭამოსო. ხედავთ? ხო მოწაფეებს ეკითხებიან. უფალი პასუხობს. ნახეთ? უფალმა იცის, რომ მოწაფეები არ არიან ჯერ საკმაოდ გაზრდილი სულიერად საიმისოთ, რომ ამ კითხვაზე პასუხი გასცენ. და ყველა ესეთ შეკითხვაზე, რომელსაც მოწაფეებს უსვავენ, ყოველთვის პასუხობს უფალი თვითონ. იესოს ვითარცა ესმარ ქვა მას. არა უხმს ცოცხალთა მკურნალი, არამედ სნეულთა. ანუ ეუბნება, რომ მე ვარ ექიმი. მოვედი განსაკურნებელად ადამიანების. და ჯამრთელ ადამიანს ექიმი არ ჭირდება. დაავადებულს ჭირდება. ამიტომაც ვარ მე დაავადებული ვთან. სულიერად, ანუ უყურეთ მიაქციეთ ყურადღება, უფალი არ უარყოფს, რომ ისინი ცოდვილები არიან. კი, ცოდვილები არიან, კი, ბოროტად იყენებენ თავიანთ თანამდებობას, თავიანთ სამსახურს. მაგრამ მათში არის სინამდვილის ნაპერწკალი, მათში არის ხელჩასაჭირი, რასაც მე ჩავეჭიდები და ვეცდები, რომ მათ უშველო და განყურნო. და მე სწორედ იმისათვის მოვედი აქ ამ ქვეყნად, რომ სნეულებს უშველო. მართლებს არ ჭირდებათ მკურნალი და ცოცხლებს. ხოლო თქვენ წარვედით და ისწავლეთ რა არის, წყალობა იმ ნებავს და არა მსხვერპლი. რამე თუ არ ამოვეთ წოდებად მართალთა, არამედ ცოდულთა. ხედავთ? ხედავთ როგორ შეარცხვინა, როგორ ამხილა უცებ ეს ფარისევლები და მწიგნობრები რა, რომ წადით და ისწავლეთო, თქვენ უგუნურებო, თქვენ უწიგნურებო და გაუნათლებლებო, აი სწორედ ამ განათლებაზე ელაპარაკება ეხა უფალი, რომელზეც მე თქვენ თავში მოგახსენეთ, რომ ისინი მართალია განსწავლული იყვნენ ჯულის მეცნიერებაში, მაგრამ უფლის ნათელი მათ გულს არ შეხებია. მათ გაქვავებული ქონდათ გული, სწორედ ამ გაქვავებული გულით იყო მე ურსმები დააჭერეს მას. და წადითო თქვენ საწყლებო და ისწავლეთო. კარგად ჩაუღრმავდით და ხელახლა გადაიკითხეთო ის წმინდა წერილი, რომელიც თქვენ გონია რომ ზეპირად იცითო და სხვანაირად შეხედეთ ამ ყველაფერს და ჩაუყურდითო, რომ იცოდეთო, რომ წყალობამ ნებავს
და არა მსხვერპლი. ამით რას ამბობს უფალი უყურე? მე ღმერთი ვარ. მე შემიძლია მსხვერპლიც მოვითხოვო თქვენგან. თქვენ ვალდებული ხართ. თქვენ ხართ ქმნილებები, უმადური ქმნილებები, რომლებაც ვერ შეიფერეთ ჩემგან ნაბუძების სასუფეველი. მაგრამ მე არა ვარ უმოწყალო ღმერთი. მე წყალობა მნებავს და არა მსხვერპლი. არა მოვედ წოდებად მართავთა, არამედ ცოდვილთა. იმისთვის კი არ მოვედი მე ამ ქვეყანაზე, იმისთვის კი არ გამკაცდი და განხორციელდი, რომ იმ ადამიანებს, რომლებიც მართლა ცხოვრობენ, მოუწოდო და დანარჩენები მოუსრა და გავანადგურო. არა. ცოდვილებისთვის სინანულის აქადაგებლად მოვედი, იმიტომ რომ მე თქვენგან განსხვავებით ისევე მიყვარს ის ცოდვილები, როგორც თქვენ მიყვარხართ. მე არ გარჩევთ ერთმანეთში. ყველანი ჩემი შვილები ხართ, ყველანი ჩემი ქმნილებანი ხართ და ყველა ერთნაირად მტკივა, ყველა ერთნაირად მადარდებს, ყველაზე ერთნაირად ზრუნავ. ამისთვის ვარ მე მოსული. მაგრამ თქვენ გავთ გული გაქვავებული და იმიტომაც ვერ ხვდებით რატომ ზივარ მე აქ დღეს მეზორეებთან და ფარისევლებთან ერთად. თქვენ ვერ გებულობთ ამას, თქვენთვის ეს უცხოა. ვერ ხვდებით. იმიტომ რომ თქვენ სიყვარული არ გამოძრავეთ და მე სიყვარული მომძრავებს და წადით და ისწავლეთ თქვენ საწყლებო რომ რისთვის ვარ მე მოსული. წადით და გაიგეთ თქვენ უგუნურებო რომ რა არის ღმერთის არსი. რომ ღმერთის არსი სიყვარული და მოწყალება და არა მართლმსაჯულება. თუმცა მართლმსაჯულება თავისთავად უფლისთვისებაა რასაკვირველი. ეხლა უყურე არ ჩერდებიან ეს ფარისევლები და მწიგნობრები. ხომ მიიღეს პასუხი იმასთან დაკავშირებით, რომ მე მოსაწოდებლად არ მოსულა მართალი ადამიანების არამედ ცოდვილების სინანულისთვის მოვედიო. ეხლა მეორე შეკითხვა დაუსვეს, ისევ ესეთი მზაკრული იყურე. მაგრამ ეხლა ამჯერად არიან მოსულები უკაცრავად მე ცოტა სხვაგან წავედი. ამჯერად ეხლა უკვე მოვიდნენ იოანე ნათლისმცემლის მოწაფეები. ეხლა უყურე, ესეც პატარები არიან, ამათაც თავიანთი გასაჭირია. ამათაც თავიანთი პრობლემა აქვს და მოვდიან და ეუბნებიან. რა ისათვის ჩვენ და ფარისევლები ვიმარხავთ ფრიად, ხოლო მოწაფენი შენი არა იმარხვენ? კუჭი აეწვათ რა. იმიტომ რომ ისინი ეხლა იკლებენ რა, სახსნილო საჭმელებს, გემრიელ საჭმელებს მარხულობენ. იოანე ნათლისმცემელმა მათ მარხვა ასწავლა, იმიტომ რომ თქვენ იცით რომ იოანე ნათლისმცემელი თავად იყო ყველაზე დიდი მარხველი და დამფუძნებელი საერთოდ ამ მარხველობისა და ბერმონაზული მოღვაწეობისა და ასე შემდეგ. და თქვენ იცით რომ რითიც იკვებებოდა ხო იოანე ნათლისმცემელი უდაბნოში ყოფნისთვის. და ჩვენო მარხულობთო კაცო და თქვენო რა ვერ გავიგეო რა წითელი კოჭები ხართ, შენი მოწაფეებიო, რატო არ მარხულობენო? ამჯერად თვითონ იესოს მიმართავ. ჩვენო იოანეს მოწაფეებიო და ფარისევლებიო მარხულობთო. და თქვენ რატო არ მარხულობთ? შენი მოწაფეები რატო არ მარხულობენო? ანუ უყურეთ აქ უჭირთ ეხლა მათ რა, ვერ ხვდებიან. რატომ ხდება, რისთვის ხდება? რომ არ ხულობენ, აი ამიტომ არის რომ მე ხშირად გეუბნებით ხოლმე, როცა მარხულობ, კარგად უნდა ქონდეს გააზრებული, რატომ მარხულობ? რას ნიშნავს მარხვა? მარხვა თვითმიზანი კი არ არის, საშუალებაა მხოლოდ რაღაცა გარკვეული სულიერი წარმატების მისაღწევად. იარაღია ქრისტიანის ხელში არც მეტი, არც ნაკლები. რომ მოთმინება ისწავლოს და ათქმულმა ისწავლოს თავისი ხორციელი ვნებების. და გულმოსულები ეკითხებიან უფალს რა. რომ რატო აძლევ ამ ხელაში ეღავათებ შენს მოწაფეებს და ვითომ რა? რითი არიან ეგენი ჩვენზე აღმტებულები რომ ჩვენ მარხულობ და ეგენი არ მარხულობ. ერთი მხრივ შეგვიძლია გაუგოთ ხო რა თქმა უნდა მათაც ადამიანურად. ეხლა უფალი ესეთ პასუხს აძლევს მათ.
ხელმეეწიფებისა ძეთად სიძისათა გლოვად ვიდრემდე მათთან არ სიძე. აი ხედავთ უფალს როგორი საუბრის მანერა აქვს, სულ იგაურად ელაპარაკება თავის აი ხალხს, რომლებიც მიდიან მასთან შეკითხვებით. ნუ თუ შეუძლიათო სიძის თანამეინახეებსო, სიძის მეგობრებს იმარხულონო, როდესაც სიძის მათთან ერთად არისო, ანუ როდესაც დღესასწაულია, როგორ შეუძლიათო მათო, რომ იმარხულონო, ანუ მათ უხარიათ, ანუ ამით რას ეუბნება, უყურეთ რომ მარხვა ეს არის შინაგანი სულიერი მგლოვარების გამოხატულება. როდესაც ადამიანი სტილის, როდესაც ადამიანი გლოვობს რაღაცას, ხო? აი ამის გამოხატულება არის მარხვა ერთი მხრივ. და როგორ შეიძლება რომ სიძის მეგობრებმა და თანამეინახეებმაო იგლოვონო, როდესაც მათთან ერთად არისო სიძეო და უხარია და პირიქით ბედნიერები არიან. ესეთ მდგომარეობაში არიან დღეს ჩემი მოციქულები, იმიტომ რომ მე მათთან ერთად ვარ, ამით ამას ეუბნება. მაგრამ ეუბნება იმათ, ვინც მიმხვედრია, ვინც გამგებია, ბევრი ვერ გაიგებს, ბევრისთვის დარჩეს ეს იგავად, არა უშავს. რომ უფრო მეტად არ დააბყოლდნენ და მე უფრო მეტად არ დაისაჯენ, მაგრამ ვინც გამგებია, გაიგებს. შემდეგ უკვე წინასწარმეტყველებს. მოვლენან დღენი, ანუ მოვა დრო, რაჟამს ამაღლდეს მათგან სიძე და მაშინ იმარხვიდა. მიაქციეთ ყურადღება, რა საოცარ რამეს ეუბნება. და იმასაც მიაქციეთ ყურადღება, კიდევ ერთხელ გაგისვავთ ხაზს, რომ ამას ყველაფერს მოციქულები ისმენიან. იქიდან მოყოლებული. ეს ყველაფერი ილექება მათ გონებაში. და შემდეგ უკვე ქრისტე აღდგომის შემდეგ გაახსენებს მათ ამ ყველაფერს და აყვედრის მათ ურწმუნოებას. შეახსენებს რომ ამას ეუბნებოდა და ამას ასწავლიდა პირველივე დღეებიდან, რომ ეს ყველაფერი ესე უნდა მომხდარიყო და რომ არ უნდა დააბყოლებულიყვნენ ისინი წვენაში. ხედავთ ჯერ კიდევ როდის წინასწარმეტყველა? მათეს რომ მოუწოდა. ეუბნება რომ მოვაო დრო, როდესაცო სიძეო ამაღლდებაო მათგანო. აი პირდაპირ ბოლო მომენტი წინასწარმეტყველა. გამოტოვა ჯვარცმა, გამოტოვა აღდგომა, ამაღლდებაო მათგანო. გაქრება არ უთქვამს, მოკვდება არ უთქვამს, ამაღლდება, ანუ ხორციელად ვეღარ იხილავენ მას. აღარ ექნებათ ეს ბედნიერება, რომ ხორციელად მათთან ერთად იყოს განკაცებული ძე ღვთისა, მაცხოვარი და შემოქმედი სოფლისა. აი მაშინ უკვე იმარხულებენო. ნიშნად თავიანთი მონატრებისა და სიყვარულისა მათი ხსნელის მიმართ, რომელსაც ხორციელი თვალით ვეღარ ხედავ. აი მე იმარხულებენ, მანამდე არა. არ არის საჭირო და არ ჭირდება თუ არაფერში. შემდეგ ისევ იგაურად ესაუბრება მათ. არავინ დაადგის სადგმელი უმურკვნელი სამოსელსა ძველსა. რამე თუ აღიღის სავსება ის სამოსლისა მისგან და უფრო ისი განხეთქილება იქნას. ძველ სამოსელსო არავინ არ აკერებს ახალსო. იმიტომ რომ ერთის გაფუჭდება და მეორეს გაფუჭდება. ანუ გონივრული მოქმედებისკენ მოგვიწოდებს უფალი, ხო? არსაშთა ასხიან ღვინოი ახალი თხიერთა ძველთა. რაით არა განსკდნენ თხიერნი და ღვინოი დაითხიოს და თხიერნი წარწყდნენ. არამედ შთაასხიან ღვინოი ახალი თხიერთა ახალთა და ორნივე დაიმარხნიან. თხიერი არის ტიკი. ძველ ქართულად. ტიკი იცით თქვენ ხო, ძირითადად თხის ტყავისაგან კეთდებოდა ხოლმე და ქართულ სინამდვილეშიც იყო გავრცელებული ეს. თხის ტყავი იყო გადმობრუნებული, რომელიც დამუშავებული, რომელშიც ასხავდნენ ღვინოს. არც ძველ ტიკებშიო ახალ ღვინოსო არავინ ასხავსო. იმიტომ რომ ძველი ტიკი უკვე დამუშავებულია და ახალი ღვინო იმდენად ძლიერია, რომ შეიძლება იმანო გახეთქოსო ის ძველი ტიკიო. და ტიკი ტიკად გაფუჭდებაო
და ღვინო კიდე ცალკე დაიქცევა. ეხლა რატო ამბობს ამას უფალი? რა ტიკებზე ლაპარაკობს, რა ღვინოზე ლაპარაკობს, ადამიანებზე ლაპარაკობს, ხო? და იმ მადლზე, იმ სწავლებაზე, რომელიც მათ უნდა მიიღო. ანუ ამით ეუბნება მათ, რომ თქვენ ძველი ტიკები ხართ. და ეს ჩემი მოციქულები ჯერ კიდევ ძველები არიან. ჯერ მათ მე მოთხოვნებს არ უყენებ. ჯერ მათ მე არაფერს არ ვთხოვ, არანაირ ვალდებულებებს არ ვაძლევ მათ. ჯერ ვაცლი მათ. ჯერ ვზრდი. რომ გახდნენ ახალი ჭურჭელი, ახალი შესამოსელი. რომ მათში შევძლო მე ეს ახალი ჩავასხა, ახალი ღვინო. და შეძლონ მათ ამის შენარჩუნება და დატევა. რომ არ დააზიანოს ამ სწავლებამ ისინი. ამით ეუბნება უფალი, რომ ყველაფერს თავისი დრო აქვს. მე ვარ ღმერთი, რომელსაც არ ეშლება რუდის რა გააკეთოს. დავით არცა იგი ამას ეტყოდა მათ, მაშინ მოუხდა მას მთავარი ერთი. თაყვანისცემდა მას და ეტყოდა, ვითარ მე ასული ჩემი აწყა აღესრულა, არამედ მოვედ და დაძევ ხელი შენი მასედა და ცხონდეს. ამ საუბარში იყვნენ, ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ხდება მათეს სახლში. და ამ შუა საუბარში არიან, შუა პოლემიკაში არიან, იქ ფარისევლები, იქ იოანე ნათლისმცემლის მოწაფეები, რაღაც შეკითხვებს უსვავენ, ანუ თქვენ ხვდებით ალბათ, ხო, რომ ყურადღების ცენტრში არის იესო. მიუხედავად იმისა, რომ არიან მათეს სახლში, არავის არ ახსოვს მასპინძელი, ყველას ყურადღება მიპყრობილი არის იესოსადმი. და აი ხდება კიდევ ერთი რა მოდის თავარი ერთი, ანუ თავარი იგულისხმება ვიღაცა წარჩინებული ადამიანი თაყვანისცემდა მას, ანუ მე მიგაქცევინეთ ყურადღება წინათხრობის დროს, რომ აი რამდენად მნიშვნელოვანია ეს მომენტი, როდესაც მთავარი წარჩინებული ადამიანი 100-ის თავზე გახსოვთ, გავამახვილეთ ჩვენ ყურადღება და ბევრი ვისაუბრეთ, როდესაც მონაყავდა ცუდად და მის განკურნებას ითხოვდა. აქაც ახლა მთავარი მოდის და თაყვანისცემდაო მას და იტყოდაო. ანუ ეთაყვანება თავის დამოკიდებულებას, თავის პატივისცემას, თავის მოკრძალებას გამოხატავს ვის მიმართ? ჩვეულებრივი უბრალო გლეხის მიმართ. ყველაზე დაბალი ფენის წარმომადგენელის მიმართ. ანუ აქ უკვე ჩანს, ხო მისი რწმენა, ჩანს უკვე მისი დამოკიდებულება, რომ მას ის ჩვეულებრივი ადამიანად არ მიაჩნია. ის ვისაც ეთაყვანებიან, უფრო აღმატებულია, ვიდრე ის ვინც ეთაყვანება, ხო ასე? ანუ თავისი თაყვანისცემით ის გამოხატავს, რომ მე ვიცი, რომ მე კი მქვია დღეს მთავარი, მაგრამ შენ ჩემზე აღმატებული ხარ. და აქვს ძალიან დიდი გასაჭირი. ასული ჩემი აწყა აღესრულა. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, ეხლა და მიაქციეთ ყურადღება, რამხელა წმენით არის მისული ეს ადამიანის მასთან. საოცარი რამე ხდება ხალხო. აღესრულა, ანუ აქ უკვე იმაზე აღარ არის ლაპარაკი ეხლა იმ შემთხვევაში, როდესაც 100-ის თავი მიდიოდა თავისი მონის განსაკურნებლად. იქ არ იყო მკვდარი, ავათ იყო. და სთხოვსო, ავათ არის და განმიკურნეო ჩემი მონა. მაგრამ აქ უკვე ცოტა სხვა რაღაცაა. აქ უკვე ძალიან დიდ რწმენასთან გვაქვს საქმე. ძალიან დიდ სიყვარულთან თავისი შვილის მიმართ. ამ სიყვარულიდან აღძრულ რწმენასთან და იმედთან, რომ შეუძლია მას განკურნოს კი არა, გააცოცხლოს. მისი შვილი თან რას ეუბნება, უყურე ახალი გარდაცვლილია, აწყა აღესრულა. და მოდიო, დაძდევ ხელი შენი მასედა და ცხონდესო. ნახეთ როგორი წმინდა აქვს, აი დარწმუნებულია. შენ თუ მოხვალ და შენ თუ მას ხელს დაადევ, მე მჯერა და მწამს რომ ის გაცოცხლდება. კიდევ ერთხელ გეუბნებით, სკეპტიკოს ადამიანებთან არ მიდის უფალი. სკეპტიკოსებს არ განკურნავს.
მაგრამ თუ რწმენით ახარ მომართული, შენი რწმენისაერ მოგეგება ყოველთვის. ანუ ამ ადამიანში იყო დიდი რწმენა იმისა, რომ უფალი შეძლებდა მისი თუნდაც გარდაცვლილი ასულის დაცოცხლებას. უფალი ტოვებს სუფრას და მიყვება მას, ანუ იმდენად მნიშვნელოვანი რაღაცა ხდება ამ დროს, რომ რა თქმა უნდა, ყველა ხვდება, არც მათეს არ წინს, როგორც მასპინძელს ეს ამბავი და მიუხედავად იმისა, რომ მის ოჯახში ხინია, მის ოჯახში სიხარულია, უცებ მოვიდა ადამიანი დიდი ტკივილით. მას გარდაეცვალა ასული, ქალიშვილი. და მას აქვს იმედი, რომ ქრისტეს შეუძლია მისი გაცოცხლება. ეხლა როგორ დაინტრიგდა ყველა, ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ქრისტე დგება და მიდის. ერთი წუთით წარმოიდგინეთ, ეხლა თქვენ როგორ შეიძლება იქ ვინმე დარჩენილიყო ადამიანი. ყველა ულაპარაკოთ ადგა, დაადო ზოგმა ქათმის ბარკალი, ზოგმა ბულიონი, ზოგმა ის ყველაფერი მიატოვეს. ადგნენ და მიყვებიან მას, ანუ ცნობის მოყვარეობა კლავთ, რა მოხდება. ქრისტეს ჯერ ეს არ გაუკეთებია. ჯერ მკვდარი არ გაუცოცხლებია. ნუ თუ ამასაც შეძლებს ეს კაცი. კი, დაავადებული განკურნა, განღოული აღადგინა, წყალი ღვინო დაქცია, ბევრი რამ ექნა, მაგრამ ნუ თუ ამდენი შეუძლია. კი, ის საწყალი გაჭირებული მამა მოვიდა გასაგებია, ეხა ის გაჭირებულია და ხავს ეჭიდება. უნდა რომ გააცოცხლოს თავიშვილი, მაგრამ ესეც რო ადგა და მიდის, რას აპირებს? მართლა აპირებს რომ გააცოცხლოს? აი ეს ფიქრები ტრიალებს ახლა ამ ადამიანების გულში რა. და ულაპარაკოთ, ხმა გაკმენდილებით გებიან ყველანი და მიყვებიან უფალს. რას ისავს? აღდგა იესო და შეუდგა მას და მოწაფენი მისნი მისთანა და როგორც გითხარით, მოწაფეებთან ერთად ჩვენ უნდა ვივარაუდოთ, რომ მთელი ეს ხალხი აიკრიფა და გაყვნა. წავიდა მასთან, ამ ადამიანთან, გაუძღვა ეს ადამიანი და მიდის უფალი მასთან. მაგრამ გზაზე ხდება კიდევ ერთი სასწაული. აჰა ესე რა დედაკაცი ვინმე, რომელი იყო სისხლისა, დინებისა 12 წელი. მოუხდა ზურგით, შეახო ფესვსა სამოსლისა მისისასა. ვიღაცა ქალი, რომელსაც თავისი გაჭირვება აქვს, საწყალს 12 წელი არის სისხლმდინარე და არის დატანჯული აი თავისი მდგომარეობით და თქვენ იცით, რომ სისხლმდინარე დედაკაცები იმ დროს განსაკუთრებით ითვლებოდნენ უწმინდურებად, არაწმინდებად. და უნდა რომ თავის მდგომარეობასაც უშველოს ხორციელი გაგებითაც და პიროვნულადაც რეაბილიტაცია მოახდინოს იმ ხალხში, რომ აღარ არის სისხლმდინარე რა და დაანებოთ თავი რა და აი თქვენ წარმოიდგინეთ სულიერადაც და ხორციელადაც რამხელა ტრავმის მატარებელია ეს ადამიანი, ხო? 12 წელია სისხლმდინარე. მოუხდა ზურგითო. წარმოიდგინე როგორცერიდება, ეხლა როგორ გინდა რა რომ ეხლა ხელი რო გტკივა, ფეხი რო გტკივა, პარალიზებული ხარ, ბრმა ხარ და ასე შემდეგ. ეხლა ეს ფიზიკური ტკივილია მხოლოდ, მაგრამ ეხლა აქ მოსარიდებელი არაფერია, ხო? ხარ ეგეთი და ნუ რა უნდა ქნა ეხლა. არა გაქვს თვალი თქვა, არა გაქვს ფეხი, ყრუხარ, მაგრამ ეხლა სისხლმდინარობა ცოტა უხერხულ რაღაცეებთან არის, არა დაკავშირებული. ცოტა ისეთი თემა, რომელსაც ვერ იტყვი, ხმამაღლა ვერ ეტყვი უფალს, რომ ვიცი, უფალო 12 წელია სისხლმდინარე ვარ და მიშველი რაღაცა რა. იმიტომ რომ ყველასი შეეგწხვება, ეხლა როგორ უნდა გაამხილო ეხლა იმ ხალხში, ხო, რომ შენ ესეთ მდგომარეობაში ხარ. ზურგიდან მიდის, ეპარება. და შეახო მის ტანსაცმელს. ეხლა ნახეთ ამის რწმენა ხალხო, აი მე არ ვიცი, აღფრთოვანებული ვარ, გაოცებული ვარ ამ ადამიანებით რა, მართლა რა. აი ღმერთმა ნეტა თითოეულ ჩვენთაგანს, აი მათი რწმენის მეასედი მოგცეს რა. აი ყველა იმ ადამიანისა, რომელიც ნახსენებია სახარებაში, სახარებაში არც ერთი ადამიანი, არც ერთი კურნება, არც ერთი სასწაული შემთხვევით არ ხდება. შემთხვევით არ არის ნახსენები არც ერთი ადამიანი, ისინი ჩვენთვის რწმენის მაგალითები არიან. აი ეს ქალიც ერთ-ერთი მათგანია.
ზურგიდან მინდის რა, ჩუმად ეპარება, რომ ხელი შეახოს რა. ახლა უყურე. რამე თუ იტყოდა გულსა შინა თვისსაო, ანუ თავის გულში ფიქრობდაო. შეხოლო თუ ახო სამოსელს ამისავს ხო? თუ შევეხებიო კაბაზეო, მორჩევიო გამიკურნები. გულში ფიქრობდაო ამას. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, რამდენ ეს კი არ ფიქრობდა, წმენა ჰქონდა და თანაც ისეთი ძლიერი, რომ შეეხოდა მართლა განიკურნა. ეხლა საინტერესო ამბავია. ხოლო იესო მიექცა, იხილა იგი და რქვა მას, ნუ გეშინი ნასულო. სარწმუნოებამ შენ მან გაცხოვნა შენ და განიკურნა დედაკაცი იგი მიერ ჟამილო. ლუკა მოციქული უფრო დაწვრილებით აღწერს ამ ეპიზოდს და ამბობს, როგორ იყო წვრილად ეს ამბავი, რომ უფალი ტრიალდება და კითხულობს, ვინ შემეხო მე? და მოციქულები ეუბნებიან მას, რომ უფალო, რას კითხულობ, ამდენი ხალხიაო, შემოჯარულიო. ერი ესე შეგაიწროებენო შენო, ანუ 1000 ვიღაცა გეხებაო, 1000 ვიღაცა გეთმასნებაო და ვინ შემეხო, იმას კითხულობო? ანუ ვერ ხვდებიან მოციქულები უფალი რა კუთხით სვავს ამ შეკითხვას. იესო განმარტავს თან ახლა წარმოიდგენ, დადგა, გაჩერდა იესო, გაჩერდა მთელი ეს უზარმაზარი ხალხი, რომელიც მას მისდევს თან. და ეს ქალი, ეს საცოდავი მოექცა მაინც ყურადღების ცენტრში, უნდა რომ ისე მომხდარიყო მისი განკურნება, რომ ვერავის ვერ გაეგო ვერაფერი და უცებ მაინც ააშკარაებზე გამოდის რა. წარმოიდგინეთ ახლა მის გულში რა ხდება რა. არ უნდოდა რა, საერთოდ არ უნდოდა, რომ ეს ყველაფერი გახმაურებული. და უფალი განგებახმაურებს იმისათვის, რომ მათთვის და თითოეული ჩვენთაგანისათვის გახდეს მაგალითი რწმენისა. ვინ შემეხო მეოდა რა, როგორო კაცო 1000 კაცი გეხებაო და როგორ ვინ შეგეხო? არაო უფალი ამბობს. მე ისე შემეხო ვიღაცაო, რომ მეო ძალა ვიგრძენიო ჩემგან გასულიო. წარმოგიდგენი რა. და მერეო უკვე ეს დედაკაციო რომ მიხვდაო რომ ვეღარ დაიმალებოდაო, მივიდა საწყალი და აღიარა რომ მე ვიყავიო. და ამის შემდეგ ეუბნება უფალი უკვე ამ სიტყვებს რა. ნუ გეშინი, ასულო, სარწმუნოებამ შენ მან გაცხოვნა შენ. ნუ გეშინია, ნუ ნერვიულობ, შენ მარწმენამ გადაგარჩინა. და განიკურნა დედაკაცი იგი მიერ ჟამილგან. წარვეთ და ვიდოდე მშვიდობითო ლუკა მოციქული ამბობს. ეუბნება შემდეგ უფალი ამ დედაკაცს. ნუ გეშინი ნასულო, სარწმუნოებამ შენ მან გაცხოვნა შენ. წარვეთ და ვიდოდე მშვიდობით. ნუღა შეგეშინდება. შვიდად იყავი. შენი რწმენა იმდენად ძლიერი აღმოჩნდა, რომ შენ მარწმენამ გადაგარჩინა შენ. შენ მარწმენამ განკურნა შენ. წადი და მშვიდობით იყავი. ეხლა მიაქციეთ ყურადღება კიდევ ერთ ნიუანსს, მნიშვნელოვანს. კურნება ხდება სულიერ კურნებასთან პარალელურად. ხორციელად არ კურნავს უფალი არასოდეს ისეთ ადამიანს, რომელიც სულიერად არ არის შემზადებული ამ კურნების მისაღებად. ეს რომ ესეა, ჩვენ ამაში დავწმუნდით სწორედ პირველი მაგალითით, რომელიც დღეს წავიკითხეთ, როდესაც მოხდა განრღვეულის განკურნება, რომ ჯერ კურნავს სულიერად, ეუბნება რომ აი შენ ხომ მოხვედი მზად სულიერი კურნების მისაღებად. მიგეტევნეს შენ შეცოდებანი შენ. შემდეგ კურნავს ხორციელად. ამ შემთხვევაში ესეა, ყველა შემთხვევაში მინდა გითხრათ. იქ ვინც არ უნდა განკურნოს, ხო? ყველგან ერთი და იგივე ხდება, ყველგან კურნავს სულიერად. თუ ადამიანი არ არის მომზადებული სულიერად, ისე ის ხორციელ კურნებას ვერ იღებს. ამ შემთხვევაშიც ამ დედაკაცი იმხელა სიმდაბლე იყო. იმხელა განცდა იყო თავისი არარაობისა ღვთის წინაშე, თავისი უძლურებისა. სიმდაბლე ქონდა ისეთი, რომ და
პლუს ამას ყველაფერს რწმენა და სასოება უფლისა რომ თუ კი შეეხებოდა განიკურნებოდა რომ აი ამ ყველაფერმა თლიანობაში შედეგად გამოიღო ის რომ ეს ადამიანი მართლაც განიკურნა სულიერად და ასევე ხორციელი არ არის ხოლმე ნათქვამი სახარებაში ეს ადამიანები რომელსაც უფალი კურნავს შემდეგ როგორ აგრძელებენ თავიანთ ცხოვრებას მაგრამ ჩვენ სავარაუდოდ უნდა ვიფიქროთ რომ ისინი მთელი ცხოვრების განმავლობაში მადლიერნი არიან ღვთისა და ახსოვთ მათ ეს კურნება იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიტყვი სწორედ იმიტომ რომ ისინი სულიერად მზად მყოფნი მიდიან უფალთან და იკურნებიან უპირველეს ყოვლისა სულიერად და შემდეგ მხოლოდ ხორციელად ანუ მათ იციან რომ მათი ხორციელი განკურნება შედეგია მათი შინაგანი სულიერი მზაობისა და მოვიდა იესოს სახლსა მის მთავრისასა და იხილა მგოსნები და ერი კრებული და შფოთი ანუ მოვიდა უკვე ამ ადამიანთან სახლში ვისთანაც მოდიოდა ჩვენ მე მგონი გადავაჭარბეთ ხო უი გადაგვიჭარბებია 15 წუთი მაგრამ მინდა რომ უბრალოდ ეს პასაჟი დავასრულოთ რა მოვიდნენ ამასობაში სახლში და ხედავენ ადამიანებს დიდი შფოთია აყალმაყალია ეხლა წარმოიდგინეთ ეხლა ხო ახალგაზრდა გოგონა გარდაიცვალა და არის მოკლედ ერთი ამბავი და მგოსნები ყავდათო მოყვანილი ანუ ესენი იყვნენ მოტირალი ადამიანები ეს ტრადიცია ეხლა დღესაც არის მთაში განსაკუთრებით და არა მხოლოდ მთაში რომლებიც აი ადამიანები დაქირავებული ადამიანები ასე ვთქვათ რომლებიც ტირიან ხოლმე რა მაგრამ ეხლა შეიძლება სულაც არ იყვნენ დაქირავებული არამედ გულშემატკივრები იყვნენ რომლებიც მართლა ტიროდნენ და მართლა განიცდიდნენ ამ ამბავს უსამძიმრებდნენ ოჯახს რომ აგერ ახალგაზრდა გოგონა დაეღუპათ გარდაეცვალა ну ადვილი წარმოსადგენია ხო იქ რაც ხდებოდა ახლა და გავიაზროთ ისიც რომ იქ იქნებოდა ძალიან ბევრი ურწმუნო ადამიანი რომლებიც ვერც კი დაუშვებენ ვერც კი წარმოიდგენენ იმას რომ აქ რა შეიძლება და მოხდეს და რომ დაინახავ ეს ერი შეკრებილი და შფოთი და ფორიაქი და აყალმაყალი და უიმე და აიმე და მთელი ეს ამბავი თქვა მათ უფალი მკაცრად ეუბნებათ განეშორენით გამოდითო მანდედან ყველანიო რამე თუ არა მომკვდა რას ეგი არამედ ზინავს ხოლო იგინე ეკიცხებდეს მასო გამოდითო მანდედან ყველანიო ეგ ბავშვი არ გარდაცვლილაო ზინავსო და ისინი ეკიცხვიდენო ანუ კიცხავდნენ მას საყოდურობდნენ მას რაღაც ესე ცუდად აუგად უიხსენიებდნენ რომ რა სისულელეს ლაპარაკობ ეხლა შენ გვასწავლი ჩვენ ეხლა რომ მკვდარია და ეს ეუბნება რომ ზინავს ეხლა მკვდარი მათ ადრეს ბევრჯერ უნახავს და ძალიან კარგად იცოდნენ გარჩევა მკვდრისა და მძინარესი რა და ეხლა იცოდნენ რომ გარდაიცვალა გულისცემა შეუწყდა აღარ უფეთქავდა საფეთქელი მოკვდა რა მაგრამ ჯერ ახალი გარდაცვლილია მაგრამ უფალი ეუბნება ზინავს და ისინიც კიცხავენ მას და რაჟამს გამოასხა ერი იგი ანუ მაინც შეძლო და მოახერხა რომ ეს ადამიანები გამოიყვანა იქიდან ანუ ხედავთ უყურე რა შეასაქმე აქ ეხა ესეც გავიაზროთ კარგად როგორ ახერხებს უფალი მათ გამოყვანას მამის ზალით იმიტომ რომ მამაც მასთან ერთად არის და მამას ხო ჯერა და მამა ხო სწორედ იმ რწმენით მივიდა და სუფრიდან ააყენა და წამოიყვანა რომ მას შეუძლია მისი განკურნება და მისი გაცოცხლება და მიდია ეს ხალხიც გადის ანუ ხედავენ რომ მამა მორჩილად მიყვება და ემორჩილება იესოს და ეს ხალხი უკვე გაუცებულები მამის მიმართ გამოხატავენ იმ პატივისცემას და ყველა ემორჩილება მართალია გულში რტვინავენ და რაღაცეებს აიმუნობენ და რაღაცეებს ლაპარაკობენ იგესლებიან იკმინებიან მაგრამ გამოდიან ემორჩილებიან და გაიტყობნებიან მე უკვე რაღაცა საოცრების მოლოდინში რა რაჟამს გამოასხა ერი იგი შევიდა და უყრა ხელი მისი და აღადგინა ქალი იგი აი კიდე გეუბნებით რა გაოცებული ვარ
სახარების უბრალოები და ლაკონური თხრობი. იმდენად უბრალოდ გვაწვდის მოციქული საოცარ რაღაცეებს, რომ აი რა ვიცი რა. როდესაც გამოვიდა ყველა ის ხალხიო იმ ოთახიდან, რომ მივიდა, მოგიდაო ხელიო და ააყენა ქალი. აი რა უბრალოა სინამდვილეში ყველაფერი, ხო? რისი უნდა გვეშინოდეს ჩვენ ქრისტიანებს? ღმერთი გვეუბნება, რომ მე ვარ აღდგომა და ცხოვრება. შენ თუ ღმერთი გწამ, შენ თუ ქრისტიანი ხარ, სიკვდილის გეშინია? რისი გეშინია? ღმერთი გაგიცოცხლებს, როცა გინდა. მე მომიყოლია თქვენთვის არაერთხელ სპირიდონ ტრიუმფალტელის ცხოვრება, როდესაც მას ქალიშვილი გარდაეცვალა უკვე მღვდელმთავრობაში. გარდაიცვალა და პანაშვიდების დროს მოდის ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ შენს ქალიშვილსო მეო თავის დროზეო შევანახინეო, დავამალინეო ჩემი ოქროულობაო, ჩემი ძვირფასეულობაო. და მხოლოდ მან იცოდაო, სად დამალაო და მოკლედ დიდ წუხარებაშია ეს ადამიანი, რომ ვიღა მეტყვისო, ეხლა მეო ვიღა დამიბრუნებს ამ ძვირფასეულობასო და სპირიდონი დაელაპარაკება თავის შვილს რა, გარდაცვლილს. შვილო, აი ეს ქალიაო, მოსულიო რა და რაღაცას ამბობსო რა, რომ შენო მისი რაღაცა ძვირფასეულობა ჩაგიბარებიაო და სადამალეო, მითხარი ვერთიო და გაახილა თვალები და ხელი გაეშვირა მიუთით აქა და აქ არისო დამალულიო და მიდისო, მივიდესო და ნახოს და მივიდა, ნახა აიღო და ისევ მიუბრუნა მე თავის შვილს და ეუბნება, რომ კაი შვილო, ეხა კი დაიძინეო, ვიდრე ქრისტე არ გაგაღვიძებდესო მეორე მოსული ჟანსო. ანუ ხო იხილა რომ გაცოცხლდა რა, ეხა ხო შეიძლება ეხა ვა რა კაია რომ გაცოცხლდი და მოდი ეხა იყავ ისევ და არა არ უნდა სპირიდონს, იმიტომ რომ სპირიდონმა იცის რომ ღმერთმა ინება და ღვთის განგება ადამიანის გასვლა ამ ქვეყნიდან, რა კი ღმერთმა ინება რომ მისი ასული ამ დროს გასულიყო, ესე იგი მისთვის ესე ყოფილა უმჯობესი, ესე ყოფილა ყველა საუკეთესო და დიდება უფალს, მადლობა უფალს. მან განაგო უკეთესი მისი შვილისათვის. და რა თუნდა რომ ის დღეები გაუხანძლიოს ამ ქვეყანაზე. მას ხო სწავს და მან ხო ზუსტად იცის რომ მისი შვილი უკეთეს რეალობაში მიყავს უფალს. და დაასვენა ეს მისი სხეული ვიდრე ქრისტეს მეორედ მოსვლამდე. და ამიტომ უთხრა ისე, ოპა ეხლა კი დახუჭე თვალები და ისევ დაიძინო და ისევ გარდაცვალა. რა უბრალოა ქრისტიანობა, რა უბრალოა ეს ყველაფერი სინამდვილეში ხალხო, დაუკვირდი. რა უბრალოდ აღადგენს უფალი, რა მოკიდა ხელი და აღადგინაო რა. ადექი, აი თითქოს მართლა ჩაძინებული იყო, გააღვიძა და აყენა. და გახდა ამბავი მისი ყოველსამას ქვეყანისა. მოდი გავჩერდეთ, ხო? შემდეგ უკვე სხვა სასწაული მოდის. ამასობაში ჩვენ რამდენი გადავაჭერბეთ ახლა ვნახოთ. ხო, მეორიც არაფერი, ესე იგი ჩვენ 10 წუთი, 100 წუთს გადაცილებული იყო რომ დავიწყეთ და ახლა 22 წუთია.